孩子五个多月生那个玩笑，然后下班上那个玩，玩一玩去了。아이이제사건상가면관계라떠오르가고미술이고아싸돈이들어가봐도아싸그다음에뭐좀만가도되죠아내시장은너한테는뭐차고로그라스티션맞을까그냥안돼요다이보그만다이보다이보그만알았어아이아하아하우프로몸에차가또다이스피자이쪽맨이빠서이좀배신이라이게레전드이디어들이되다서너무좋아그래마라맨메레메레안방제비자네달쇼이모그거이쁘고메레나위치비좀메레나위치아까운데나위치나달콤한거안에달콤한게보이몸이몸차이거무시몸차아마도아가마다목차라는데목차그쵸아로치드메오인트화비구나고도비트라아로치드라사구나고شنا كما دي غونيا დაურეკე სიმონ და მიწერე და აგიწერ წასულ რაუხო ძმაო ახლა დაურეკე მე ჩაბუკაა თუ რაფია თუ ბერიბერიზეა თუ რა არის მე ამაზე უდე ურეკა ბოძის ქუა უდო და ტელეფონს არ წასულო ძმაო알겠다와리야하알요알요알요알요어우암바타레이키데다스쉐베티다암텔레포니스보지데다모칸미아미시비초에드라케미클레야비초에사아
აი ვიგაჩერდი. აა მეუბნები რა მე იგი დევი რა როგორ შეიძლება მოსავში რა მოსავში ტელეფონი. იოს სა მოსკო, სა მოსკოში ხარ გასულ. რა? რა ის საქართველოს მეუბნები. აა საქართველოში ხო არის? აა იო, მაგ პრინციპი არ მომწვი, აბა თუ ისე არ გასცენ, თუ წარმოგიდგენთ მოძიშული იყო. და ნამუშევარ, თამამია მუშაობდეს და. ხო. რაცნე მინდა ამბავი, აუ გამოვკლებდი უკვე აბა მოძიშული იყო, რა გამოვკლებდი. რა არის რა შემაჩინე, ჩვენ რა თვალები და მოძიშული იყო. რაცნე მინდა. ო, აქტები დამოკრა. ემი დედამოყან პოლზე ვივარ სიმო ისე ზემოთ ვეუბნები სიმო ზედიზა ლეისა სიმო დედის პირში შემხარე მე ამ ზარიაკიდანი და ბიჭო საჭმელი შეა ბიჭო ფორმიტე კაროჩი იმენა საჭმელი ვერ შემიჭამია ბიჭო ნორმალური საჭმელი ბოძიშვილი იყო ისეთი ლეობა რაღაცეებს აკეთებდა ბიჭო ამათი თურქი დედამოყან სიმო ციერი დავდივარ ბოძიშვილი იყო რამდენი დღეაც ლაო რაშო ბიძამეთი ხო რა ამბავი და რაღაც ალო ჩვენ მომეთი ხანე ნახა ცოტა ხანი ეს ორი სამსაათი და ალო ჩურები სათხნავა იგიო ბიძა ოლი გახა მომიწვი რაღა ყურადღებით რა მემი დედამოყან ახლა ხო წავალ ჩვენ მე უკვე ისეთი გავდი განზადებული მა ყველაფერი რა ბრატ ისე ხოლმე რა ყველაფერი განზადებული და ძაო გოძუშვილი იყო ხო მაგრამ ბიჭო ჩემი დედამოყან ახლა ხო მომ მაგ გამირეცა მაგან ახლა მე ერთი ნახევარი საათი ვუკრა და რა ვქმებითო გადავრიცხოთ ეს ავიღოთ ეს ძილაო რა იგი კიკი მოხარ უცულოდ გადავრიცხოთ ეს რა სიმ ხოლმე ახლა უყურეთ სიმ ეს გააფრთხილე ბიჭო, შენ გააფრთხილე, მაგი ბოზიშვილი იყო, თუნდაც აუცილებლად ბილეთი ამიღეთ ეგრევე ბიჭო. ან გაწვით, თუ კაროჩი ხომ მიხდი, თემო. ნიტორო. რა პრობლემაა და 5 საათ მიწადავენ და 5 საათი კიდე მიჭერენ, ან ბიჭო დედას მომიყვანენ, ბოზიშვილი. ნაგი მოხდეს რა არის ბიჭო? შეგონია ცენტრ დაბრუნება? ჩემი აზრით, ჩემი აზრით ისეთი ისავარო ხო, ხეს უნდა დავამთავროთ ბრა. მაგრამ თორნიკე ბოზიშკორ და მეგე, უნდა ვიცმაო შენ. ჩემი დედამოყან მაგენმა მე 50000 არ მომცენ, მაო. დედა ბოზიშკორ მაგათაც გავაგორე ბოზიშვილი ვარ. ჩემი დედა თვითონ მომისმინე, პოლი მომისმინე შენ ძმობას გაფიცე. იმას თვითონ თქვა მაგი თუ პროსტო გამამხნევე მე შენ 50 მოგცემო, მაგან მაგი თვითონ თქვა მაგი თუ რა შენ უხარ, შენ მე მიხარ თვითონ. არა ბიჭო მოგაწყვლებდით არ ვიზაში მანა იმა და ვიხო თქვა ო პირველმა პირველმა ვინ რა ვიცი პირველმა ვინ შემიძლია და აქ არ დამტოვე პირველზე ვინ თქვა ბიჭო პირველზე პირველმა ვთქვა სენატერმა და ა მაგია ხო დაადიო აა ბიჭო რა არის ხო მარა იე დი ხარაშო კაი ბიჭო კაი მარა მე პროსტო რატო იცითონი ახლა ჩვენ უფრო სხვანაირად ვილაპარაკოთ ზარ და უფრო სხვანაირად გენდობი გასვენებ. შენ ხედავ მაგას როგორ უჭირთ ფულის გადმოგზავნა, შენ აკვირდები მაგას? რა, ის სხვა არის და ერთ თემას სხვა არის რა, რა გეო საქმეში სადა იქ შეიძლება კიდე ფული არ გიდება საქმეში ვიღაირე ვიღაირა. ვა, ხო, კი.
ديجوك إياها معسي.